საქანელების სასმელი წყლის ნაცვლად. სოფელ რკონში, სადაც ძირითადად მოხუცები ცხოვრობენ და მთავარი პრობლემა უწყლობა, სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში საბავშვო ატრაქციონი დაუმონტაჟეს. მოხუცებს დღეს რკონში საქანელაც აქვთ და სასრიალოც. წყალს კი ისევ შორი მანძილიდან ეზიდებიან. ადგილობრივი ხელისუფლება განმარტავს, რომ გამოყოფილი 2000 ლარი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრობლემების მოსაგვარებლად საკმარისი არ იყო, თუმცა ვის ჭირდება კასპის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდებისგან დათვლილ სოფელში საქანელა, ამაზე პასუხი არ აქვთ. რკონში მცხოვრები მარიამ ჩოხელი ერთ-ერთი მათგანია, ვინც სოფლისთვის გამოყოფილი თანხით სასმელი წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოვდა. როგორც თავად ამბობს, სოფლის გამგებელმა გიორგი სალხინაშვილმა მას ხელი სუფთა ოქმზე მოაწერინა. რამდენიმე კვირის შემდეგ კი ოქმში გაჩნდა წარწერა, რომლის თანახმადაც იგი მოსახლეობის იმ ნაწილს შეუერთდა, რომელმაც სოფელში საქანელების დამონტაჟებას დაუჭირა მხარი. ეახლა ჩვენი პატრონი არანი არის, მე დაესარჩევით მარტოები მთელი ზამთარი. წარმოიდგინე, აბა როგორ ვიქნებით, აი ეს მოხუცები რო გვიჭირს ძალიან. რატომ გადაწყვიტეს სოფლისთვის გამოყოფილი თანხით საქანელების დამონტაჟება, ამის შესახებ ინფორმაცია მოსახლეობას არ აქვს. ეს ის თვეში დადგეს და რათ დადგეს და ვინ დადგა და რათ დადგა, ნამდვილად არ ვიცი. ბავშვები არ არის ახლა, მე ვარ 20 წლის წასულები, რო ვარ შენ მამაპაპურზე მოვედი, ახლა ახალქალაქში ვცხოვრობ, ახლა სტუდენტი დიდი შვილები მყავს, თბილისში არიან, მსახურია და რკონის გამგებელი გიორგი სალხინაშვილი კი ახალქალაქში ცხოვრობს და სოფელში რამდენიმე კვირაში ერთხელ ადის. დღეს ის არც სოფელში და არც კასპის მუნიციპალიტეტის გამგეობაში არ იმყოფებოდა. ერთ-ერთ საინფორმაციო სააგენტოსთან ინტერვიუში კი გამგებელი განმარტავს, რომ სოფელში საქანელების მონტაჟი მას შემდეგ გადაწყდა, რაც სოფლისთვის გამოყოფილი თანხა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრობლემების მოსაგვარებლად არასაკმარისი აღმოჩნდა. რკონს სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში წელს 2000 ლარი გადაეცა.